კურსორის სპეციალური გამოშვების სტუმარია ზურაბ გირჩი ჯაფარიძე საღამოშვიდობის ბატონ ზურაბ დიდი მადლობა რომ ხარ ჩვენი სტუდიის სტუმარი როგორც ხედავთ დღეს ფოთში ხართ დაიწყე თუ არა უკვე საარჩევნო კამპანია კი რამდენიმე დღის წინ დავიწყე გურიდან დავიწყე გური აჭარა დავამთავრე და გადმოვედი ხა სამეგრელოში დღეს ქონდა პირველი შეხვედრა ფოთში რა გეგმები გაქვთ როგორი იყო მოსახლეობასთან შეხვედრა და ხარ თუ არა კმაყოფილი სამეგრელოში ვიზიტით კი ფოთით კმაყოფილი ვარ პრინციპში იმიტომ რომ ბევრი ახალგაზრდები მოვიდნენ შეიძლება ითქვას რომ ყველაზე ახალგაზრდული შეხვედრა ფოთში იყო ყველა იმ შეხვედრებთან შედარებით რაც აქამდე ჩავატარე ბევრი რაღაცები აინტერესებდათ ვისაუბრეთ გირჩის გეგმებზე მათ შორის კითხვები ქონდათ ანუ მე კი მოვდივარ ხოლმე რაღაც ჩემი გეგმით რაზეც მინდა საუბარი მაგრამ როგორც წესი შემდეგ გადადის ხოლმე კითხვა-პასუხის რეჟიმში და რავი პრინციპში ყველა ნებისმიერ თემაზე ვსაუბრობ რაც კი გირჩის გარშემო შეიძლება არსებობდეს აქაც ჩემი საინტერესო შეხვედრა იყო ბევრი სხვადასხვანაირი კითხვები იყო სხვადასხვა თემებზე ვისაუბრეთ ერთ-ერთი სამწუხარო ამბავი ისაა რომ მათი ნაწილი სკოლის მოსწავლეები არიან და არჩევნებში მონაწილეობას ვერ მიიღებენ მაგრამ მომავალი ჩვენია სამეგრელოში ხართ კერძოდ ფოთში ხო არ გეკმობთ ფოთში თქვენი ოფისის და წარმომადგენლის გახსნას და წარმომადგენლის დანიშნას კანდიდატს არა ჩვენ მაგის რესურსი არა გვაქვს გირჩი ერთადერთი პარტია რომელსაც მსგავსი რაღაც არ აქვს პარტიული სტრუქტურა ოფისები და წარმომადგენლები ჩვენ არ გვყავს მათ შორის ჩვენ დაფინანსების მექანიზმი საერთოდ სხვანაირად ჩვენი ამორჩევლები გვაფინანსებენ გირჩი თუ იქნება ვინმე ისეთი ადამიანი თუ გამოჩნდება რომელიც გირჩის ტიპის აქტივობასაც რისი თემების და თემების წამოწევა ჩვენ გვინდა წინა პლანზე ამ აქტიურობს და ფოთში რაღაცებს გააკეთებს და მათ შორის შეძლებს დაფინანსების მობილიზებას ადგილზე, რავი ჩვენ სემოთ ხარს დაუჭერთ, მაგრამ ამ წუთში ესეთი რეალობა არა გვაქვს. ჯერჯერობით სამწუხაროდ ეგეთია. ყავთ არა პარტიის წევრები და ვინ არიან? დაახლოებით ხარდამჭერები იყოს, რომელიც პრინციპში პარტიის წევრები არიან. ჩვენ ესეთი ფორმალური პარტიის წევრობაც არ გვაქვს, ჩვენი პარტიის წევრები და ხარდამჭერები არიან ის ხალხი, რომლებიც არიან Facebook-ზე ჩვენს გირჩის ჯგუფში და პლუს არიან gირჩი.com არის ეგეთი პორტალი, იქ არიან რეგისტრირებული და მათ შორის მათი დიდი ნაწილი არის ჩვენი შემომწირველი, ანუ რაღაც თანხებს წირობენ ზოგი 1 ლარს, ზოგი 5 ლარს, ზოგი 20 ლარს. ეს არიან ჩვენი ხო, მათ შორის ესეთები არიან ფოთშიც კი. როგორ შეაფასებდით ქვეყანაში მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებს? მოგეხსენებათ 2020 წელია საარჩევნო წელია, პოლიტიკური ტემპერატურა ცოტა მომატებულია, როგორ შეაფასებდით? კარგი ამბავი მოხდა ეს დღეს რომ დამტკიცდა საარჩევნო სისტემაში ცვლილებები ძალიან მნიშვნელოვანია ჩემი აზრით. ეხლა მგონია რომ ოპოზიცია მთლიანად უნდა გადაერთოს ხედვების შეჯერებაზე და მთავარი ამბავი რაც არის ხა ოპოზიციაში ჩემი აზრით მოსაგვარებელი არის რომ მოსახლეობას გასაგებად უთხრათ რისი გაკეთება გვინდა, რაზე ვთანხმდებით უკვე არჩევნებამდე, რისი გაკეთება გვინდა, როგორ ვაპირებთ ამ ქვეყნის შეცვლას. ჩვენ გირჩის ინიციატივით უკვე შევძელით და რამდენიმე მთავარი მოთამაშე პოლიტიკური პარტია დავითანხმეთ და მათთან ერთად კონსენსუსის გზით მივედით იმაზე რომ გაწერილი გვაქვს უკვე როგორ წარმოვიდგენია სასამართლო სისტემის რეფორმა. ჩვენ გვაქვს ასევე გეგმაში რომ ვესაუბროთ მათ ეკონომიკური ტიპის რეფორმებზე, როგორიც არის მაგალითად სახელმწიფოს ხელში არსებული ქონების დაბრუნება მოსახლეობის საკუთრებაში, რაც ჩვენი აზრით არის სწრაფი გამდიდრების ყველაზე ეფექტური გზა. გვაქვს გადასახადების შემცირებასთან დაკავშირებით ასევე ხედვა, რაზეც გვინდა რომ ოპოზიციურ პარტიებს ვესაუბროთ. გარდა ამისა გვაქვს კიდე განათლების საკითხი, განათლებაში გვინდა რომ კერძო საგანმანათლებლო ინსტიტუტებს მიეცეთ საშუალება რომ სახელმწიფო რეგულაციების გარეშე შეძლონ ფუნქციონირება და არ იყვნენ დამოკიდებული სახელმწიფოზე. ეს გონია მნიშვნელოვანი, ანუ კონკურენციის გაჩენა გვინდა განათლების სისტემაში, რომ განათლების ხარისხი გაუმჯობესდეს, იმიტომ რომ ამაზე სწრაფი გზა უბრალოდ არ ვიცით. ეს არის თემები, რომელთაც გირჩი დადის და ხდება ამ ოპოზიციურ პარტიებს და იმედი გვაქვს რომ რაღაცა გადაფარვებს ვიპოვით და რაღაცა ტიპის შეთანხმებებს გავაფორმოთ რომ მოსახლეობისთვის გასაგები გავხადოთ რა გვინდა არჩევნების შემდეგ როგორ გვინდა ხელისუფლება შეიცვლება მასთან ერთად როგორ გვინდა ქვეყანა შევცვალოთ. ყველაზე მნიშვნელოვანი ამბავი გონია ეს, თუმცა ამასთან პარალელურად იქნება ალბათ რაღაცა ოცნების მხრიდან გადადგმული კიდევ ერთი არაერთი რაღაც არასწორი ნაბიჯები და მათ შორის წინასაარჩევნო კამპანიაზე ამასაც დაუთმოთ ყურადღებას. პანდემია და COVID-19 თქვენი აზრით როგორ შეაფასებდით სახელმწიფოს მუშაობას პანდემიის წინააღმდეგ? მოგეხსენებათ გამოწვევა იყო როგორც სახელმწიფოსთვის, საქართველოს სახელმწიფოსთვის, ასევე მთელი მსოფლიოსთვის. როგორ შეაფასებდით იმ მიმდინარე პროცესებს, რაც COVID-19-ის პირობებში ჩვენმა სახელმწიფომ გაწია სამუშაოები? მე სწორად მახსოვს რომ გირჩი იყო ერთადერთი პოლიტიკური პარტია რომელიც ეწინააღმდეგება სახელმწიფოს მხრიდან დაწესებულ სხვადასხვა ტიპის შეზღუდვებს. ჩვენი პოზიცია იყო თავიდანვე და დღესაც რჩება ესეთი რომ მთავრობის საქმე არ არის ადამიანებს აუგზავნოს რაღაცა ტიპის მოქმედებები. ადამიანები ვართ, დასრული ადამიანები ვართ ამ ქვეყნის მოქალაქეები და ჩვენ თვითონ შეგვიძლია გადავწყვეტოთ რა არის სწორი და რა არ არის სწორი, როგორ მოვიქცეთ, როგორ არ მოვიქცეთ. სახელმწიფოს და მთავრობის როლი ერთადერთი რითიც შეიძლება შემოიფარგლოს არის ტყუილების ართქმა, სწორი ინფორმაციის მიწოდება, მაგალითად ეს არის ესეთი და ესეთი ვირუსი გადაეცემა, ესეთი და ესეთი ყოთ დღევანდელი მდგომარეობით რა ინფორმაციაც გვაქვს, ესე და ესე გადაეცემა, შეიძლება ეს არასწორი იყოს და მე რაღაც შეიცვალოს, მაგრამ იმ წუთის მდგომარეობით რა ინფორმაციაც გაქვს, ეს ინფორმაცია უნდა მიაწოდო მოსახლეობას და შეიძლება შემდეგ რჩევები მიცე, რომ ვთქვათ რაღაც ფიზიკური დისტანციის დაცვა არის გამოსავალი, პირვადის ტარება შეიძლება იყოს გამოსავალი, ხელების დაბანო არის გამოსავალი და ასე შემდეგ. შეზღუდვების დაწესება არ გაუმართლებელია და ამ შეზღუდვების შედეგად ერთადერთი რაც მივიღეთ სინამდვილეში მივიღეთ ის, რომ უამრავი ადამიანი დარჩა უმუშევარი და შემოსავლის
გარეშე, როგორც რეგიონებში, ისე თბილისში, თუ რამე მიმუშავა ვირუსის გავრცელების შეკავებასთან მიმართებაში, ერთადერთი რამაც იმუშავა, ეს არის ჩვენი ადამიანების ქცევის ცვლილება, ჩვენ თავიდანვე შეგვეშინდა, თავიდანვე დავიწყეთ რაღაც ხელების უფრო ხშირად ბანა, სანიტაიზერების გამოყენება, პირბადების გამოყენება, თუ რამე მიმუშავა, ამან შეაჩერა ვირუსის გავრცელება, თორე ქუჩების რეცხვა და რაღაცა ბლოკპოსტების მოწყობა, სამხედროები და ტემპერატურის ზომვა, ამას არანაირი კავშირი არ აქვს ვირუსის გავრცელებასთან. პანდემიის და შეზღუდვების და რეგულაციების დროს ჩვენ ნახეთ პირდაპირ ეთერში, რომ თქვენ იპოდრომზე მოაწყვეთ საპროტესტო აქცია, სადაც დაჯარიმდით 3000 ლარით. გადაიხადეთ თუ არა უკვე დაკისრებული ჯარიმა? არა, მე არ ვიხდი ეგეთ ჯარიმებს, რომლებიც თვლი რომ არის უსამართლო ჯარიმა. ჯარიმები, რომელსაც ვიხდი, არის საპატრულოს ჯარიმები, რომელსაც შეიძლება მართლა რაღაცა ხაზი გადავკვეთო ან რაღაც ეგეთ შემთხვევაში. სხვა ჯარიმებს, რომლებიც თვლი რომ არ არის სამართლიანი და ეგეთი მაქვს უკვე ჯამში 7000 ლარზე ავედი, არც ერთი არ მაქვს გადახდილი. ისიც უსამართლო იყო და მე მგონი ახლა ყველასთვის ცხადია რომ უსამართლო იყო, იმიტომ რომ ვირუსი ამ ქვეყნიდან არ გამხრალა, ვირუსი დღესაც არსებობს და დღეს უამრავი ადამიანი შეგიძლიათ ნახოთ სადაც შეკრებილი. ან თუნდაც დღეს მე ფოთში შეკრება მქონდა, ახლა ადამიანებთან ახალგაზრდებთან ეს შეხვედრა არაფერთან განსხვავდება იმ შეხვედრიდან, რომელიც მე მქონდა იპოდრომზე, გარდა იმ განსხვავებისა, რომ იპოდრომზე ჩვენ მართლა ვიცავდით დისტანციას და რაღაც მწვანეც შევა პირბადებიც ეკეთა. ანუ უსამართლო ჯარიმა იყო და მაგის გამო არ გადამიხდია, არც მე არ გადამიხდია, არც იმ 13 ადამიანს, ვინც ჩემთან ერთად დააჯარიმეს და ჯერჯერობით სახელმწიფო ამ ჯარიმების გადახდას არც ითხოვს და ჩემი პროგნოზი იყო თავიდანვე, რომ ამ ჯარიმებს ისინი ვერ ამოიღებდნენ. რაც შეეხება ჩვენს ქალაქში, ფოთში არსებულ პრობლემებს თუ გაეცადით და რას ეთყოდით თქვენს ამორჩეველს, ვინც ფოთში მხარს გიჭერთ? მე ახალგაზრდებს ვესაუბრე და მათ ვეკითხებოდი თქვენთან ადგილზე რა პრობლემა იყო და არ მოგითხათ რომ რამე ისეთი განსაკუთრებული სპეციფიური ფოთისთვის პრობლემები მითხრეს, არა, ამზეთა პრობლემები არის ისე ეკონომიკური და სოციალური ხასიათის, რაც არის ყველგან მთელ საქართველოში. მეტიც ახლა ახალგაზრდებს ველაპარაკე, ვიხდი რომ ფოთში რაღაც თვალსაჩინო ცოტა უკეთესი სიტუაციაც არის ვიდრე თუნდაც იმ რაიონებში, სადაც მე ვიყავი, თუნდაც იგივე ბურიაში, მაგრამ პრობლემები იგივეა. მთავარი პრობლემა არის საბოლოო ჯამში ეკონომიკის განვითარება, სწრაფი განვითარება არის მთავარი გამოწვევა, ანუ სიღარიბიდან სწრაფი მოსვლა არის მთავარი გამოწვევა, როგორც ფოთში, ისე მთელ დანარჩენ საქართველოში და ეს ხედვები, რომელზეც მე ხა ვისაუბრე, რაზეც ჩვენ ველაპარაკებით ოპოზიციურ პარტიებს, ეს ხედვები არის გამოსავალი სწორედ ამ სიტუაციიდან, რომ ჩვენ გვინდა დამოუკიდებელი და სამართლიანი სასამართლო, ჩვენი საკუთრების უფლება იყოს დაცული, ამის გარეშე არაფრის კეთებას აზრი არ აქვს და ვერანაირი ეკონომიკა ვერ განვითარდება. ჩვენ გვინდა ეკონომიკაში რომ ქონება, რომელიც ჩვენ წინაპრებს წაართვეს ბოლშევიკებმა, დავიბრუნოთ ჩვენ მოქალაქეებმა და სახელმწიფოს ხელში არ იყოს აქტივების უდიდესი ნაწილი და ეს არის სწრაფი გამდიდრების კიდე ერთხელ გავიმეორებ ყველაზე ეფექტური გზა. ჩვენ გვინდა რომ მთავრობამ ჩვენი ჯიბიდან რაც შევა ცოტა გადასახადები წაიღოს, ეხა ყოველი 100 ლარიდან თუ მე 35 ლარი წაიღოს სიტყვაზე არის მაქსიმუმ 15 ლარი და ესეც არის სწრაფი გამდიდრების ერთ-ერთი გზა და თავარია გძელვადიანად არაფერი არ იმუშავებს თუ განათლებაში არ გაჩნდა კონკურენცია და განათლება არ განვითარდა და ჩვენმა განათლების სისტემამ გააგრძელა თაობებზე დაღუპვა, რასაც ის ახლა აკეთებს. ანუ ჩვენ რაც გვინდა სინამდვილეში ეს არის რომ შევაჯამოთ, ეს არის მეტი თავისუფლება, რომელიც არის საწინდარი ქვეყნის სწრაფი ეკონომიკური განვითარების და მეტი კეთილდღეობის. ბატონ ზურაბ, ვინ არის თქვენი ამორჩეველი? მოგეხსენებათ სხვა პარტიებთან შედარებით არასტანდარტული პროგრამები გაქვთ, რომელიც ყველაზე მეტად ძირითადად ახალგაზრდებს მოწონთ. თუ გაქვთ სტატისტიკა, ვინ არის თქვენი ამორჩეველი? სუსტი სტატისტიკა არ აქვს ესეთი, იმიტომ რომ იდენტიფიცირებული არ აქვს ჩვენი ყველა ამორჩეველი, თუმცა რასაც ხედავთ სოციალურ მედიაში, რომელიც არის ჩვენი ძირითადი კომუნიკაციის არხი, ეს არის Facebook-ი და იმასაც ხედავთ მათ შორის ესეთ შეხვედრებზე, ძალიან ნათლად ჩანს, რომ ძირითადად ეს არის მომავალი თაობა ახალგაზრდები, რაც ძალიან იმედის მომცემია, ანუ შეიძლება ძალიან რთულია ზრდასრულ ადამიანს, რომელმაც ცხოვრების უდიდესი ნაწილი უკვე გაიარა, შეუცვალო წარმოდგენები სამყაროზე და ადამიანზე და ადამიანების საზოგადოებაზე და დააჯერო, რომ აი სწორი წესრიგი, რომელიც უნდა იყოს ადამიანურ საზოგადოებაში, არის ესეთი და ესეთი განსაკუთრებით ეხება ის ადამიანებს, რომელთა თავის ცხოვრების მნიშვნელოვანი ნაწილი გაატარეს საბჭოთა კავშირში და რაღაც იყვნენ რაღაც ინფორმაციულ ვაკუუმში ერთის მხრივ და მეორეს მხრივ რაღაც თვალსაზრისით არიან მსხვერპლი არ მოვიდები ამ სიტყვა საბჭოთა განათლების სისტემის, მაგრამ გაცილებით იოლია ახალგაზრდებთან მუშაობა და ახალგაზრდებთან საუბარი, იმიტომ ისინი ბევრად უფრო გახსნილები არიან ახალი იდეებისადმი და ახალი ხედვებისადმი და რაც შორის კრიტიკული აზროვნების ხრივაც ისინი გაცილებით უფრო წინ არიან ვიდრე ჩვენი უფროსი თაობები. ეს არის ხა სამწუხარო რეალობა, ვინმეს მოეწოება თუ არ მოეწოება. ანუ ბუნებრივად გამოდის ეს, რომ ახალგაზრდები უფრო გვისმენენ და ახალგაზრდებში უფრო მეტი მხარდაჭერა გვაქვს, თუმცა ესეც არნიშნავს, რომ უფროსი ასაკში ხალხში არ ყავს მხარდაჭერა. ანუ ჩვენ ყავს უფროსი ასაკის მხარდაჭერებიც, შეხვედრებზეც ხვდები მათ და ძალიან მიხარია ხოლმე სიმართლეებით, რა ბათუმშიც იყო ერთი წყვილი და სპეციალურად მივედი და ვესაუბრე და ძალიან გამიხარდა. მაგრამ ნუ უმრავლესობა არიან ახალგაზრდები კი. 20-20 ოქტომბერი, როგორ შეაფასებდით ახალი პროპორციით არჩეულ უკვე ახალ პარლამენტს? როგორი იქნება ახალი პარლამენტის მუშაობა? თქვენი პროგნოზი როგორია?
მე დიდი იმედი მაქვს, რომ ნებისმიერ შემთხვევაში არ იქნება ერთპარტიული მმართველობა მომავალ პარლამენტიდან, მომავალ პარლამენტოდესაც აირჩევა, რაც ნიშნავს, რომ გამოწვევა იქნება ერთგვარად ქვეყნისთვის და პირველ რიგში იქნება გამოწვევა პოლიტიკური სპექტრისთვის, რომ ჩვენ მოგვიწევს კონსენსუსების გზით სიარული, ვისი გამოცდილებაც აქამდე არ ქონია. აქამდე ჩვენ ყოველთვის ყავდა ერთი პარტიის მმართველობა და ეს ერთი პარტია რასაც გადაწყვეტდა და უბრალოდ ამ პარტიის თავში ვინც იყო ის როგორც გადაწყვეტდა, ისე იქცეოდა მთელი პარტია და ის წესრიგი მყარდებოდა შემდეგ ქვეყანაში. და ეხლა ერთი სულ რაღაც გადავედით საპარლამენტო რესპუბლიკაზე და პლუს გამოწვევა იქნება, რომ პარტიებს მოუწევთ დასხდომა საუბარი რაღაცეებს და მათ შორის კონსენსუსის გზა ნიშნავს იმაზე, რომ რაღაცეებზე მოგიწევს შეთანხმება და შეიძლება ეს შეთანხმების შედეგი არ იყოს 100%-ით ის, რის მხარდაჭერით ჩვენ ხარ. მაგალითად, ჩვენ რაც შევძელით ოპოზიციურ პარტიებთან სასამართლოსთან დაკავშირებით, იყო სწორედ ეს, რომ ყველა პარტიას მოუწია რაღაც თვალსაზრისით საკუთარი პოზიციიდან ოდნავ უკან დახევა, ანუ კომპრომისზე წასვლა, მაგრამ საბოლოო ჯამში რაღაცაზე შეთანხმება და ეს ჩემთვის არის კარგი პრეცედენტი იმისა, თუ როგორ უნდა იმუშაონ მომავალში პარტიებმა მომავალ პარლამენტში. უბრალოდ გირჩი, რასაც ეხლა ცდილობს ამ ოპოზიციურ პარტიებთან ურთიერთობაში არის ის, რომ ჩვენ მათ ვეუბნებით, რომ რატო უნდა დავიწყოთ ამ თემებზე საუბარი უკვე, როდესაც პარლამენტში იქნებით ჩვენ ეს პარტიები. მოდი ბარემ ეხლავე დავიწყოთ საუბარი, ეხლავე რაღაცებზე შეთანხმდეთ. მათ შორის მოსახლეობას ამორჩევს გავაგებინოთ, რომ ჩვენ აი ამაზე შევთანხმდით და შესაბამისად ყველას ეცოდინება, რომ თუ ჩვენ აგვირჩევთ, სხვადასხვა პარტიებს სხვადასხვა ამორჩეველი ყავს, ჩვენ მომავალში ვაპირებთ ამის გაკეთებას და ეს გაკეთებადია რა. გამოწვევა იქნება, მაგრამ გონია, რომ საინტერესო ეტაპი იქნება ზოგადად ქვეყნის დემოკრატიის განვითარების გზაზე. სამწუხაროდ ჩვენი საუბარი და ჩვენი დრო იწურება და რას ეტყოდით ბოლოს თქვენს ამორჩეველს? დაუჭირეთ გირჩს ხარი 2020 წლის არჩევნებში გირჩი არის გამორჩეული პოლიტიკური ორგანიზაცია, რომლის გავს საქართველოში არ ყოფილა, შეიძლება სხვაგანაც კირთულად მოიძებნოს ასეთი ტიპის ორგანიზაცია. შეიძლება ბევრი რაღაცები გირჩის არ მოგწონდეთ, მაგრამ გირჩი არის ერთადერთი პარტია დღის მდგომარეობით საქართველოში, რომელსაც აქვს კაცრად განსაზღვრული პრინციპები და ღირებულებები და ყველაფერი, რასაც ჩვენ ვაკეთებთ, ან რაზეც საუბრობთ, ამომდინარეობს ამ პრინციპებიდან. ჩვენ გვინდა ამ ქვეყანაში საბჭოთა საქართველოს დასრულება და გვინდა მართლა თავისუფალი საქართველოს აშენება, ამიტომ დაგვიჭირეთ ხარი. ძალიან დიდი მადლობა ესეთი რთული და დადუხული დღის ბოლოს რო იყავით ჩვენი სტუდიის სტუმარი, წარმატებებს გისურვებთ დაგიშვებებით მომავალ შეხვედრამდე ნახვამდის მე კიდევ ერთხელ შევახსენებ ჩვენს ტელემაყურებელს, ჩვენი კურსორის სტუდიის სპეციალური გამოშვების სტუმარი გახლავთ ზურაბ გირჩი ჯაფარიძე. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა. დაგიშვებებით მომავალ შეხვედრამდე ნახვამდის.